ჟურნალისტის დევნის მორიგი ფაქტი გასართობ ცენტრ ციცინათელაში დაფიქსირდა, რომელიც გუშინ შეპესე მენეჯმენტ სერვის ჩამოართვეს. ჩვენი კორესპონდენტი სწორედ ამ თემის გასაშუქებლად იყო მისული, რა დროსაც მას მუშაობის საშუალება არ მისცეს. დათია როყვა ახლაც ციცინათელას ტერიტორიაზე იმყოფება, თუმცა სანამ ის პირდაპირ ეთერში კომპლექსის ჩამორთმევის მიზეზებზე მოგუყვება, მონადემე მას სწორედ რეალ ტივის ჟურნალისტთან დაკავშირებით ვკითხავ. ნათია, ჩვენ ყველა ერთად ვნახეთ ვიდეო ჩანაწერი, უფრო კონკრეტულად რომ მოგვიყვე, რა სითხოვდა შენგან რეალ ტივის ჟურნალისტი და რა შეკითხვებს გისვამდა. დიახთანთან მოგესალმებით. გუშინ ორი ადამიანი მოვიდა ჩვენთან გასართობ ცენტრ ციცინათელას ეზოში. რეალ ტივის თანამშრომლებად გაგვეცნო ისინი. მათ აინტერესებდათ, ვინ გამოგვიშვა ჩვენ გადაღებაზე, გამოგვაგზავნა თუ არა ბიძინა ივანიშვილმა, ვიყავით თუ არა ქართული ოცნების პარტიის წევრები. ისინი 40 წუთის განმავლობაში დაახლოებით ჩვენ ხელს გვიშლიდნენ იმაში, რომ ჩვენ სამსახურეობრივი მოვალეობა შეგვესრულებინა. საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც აქვე გარე პერიმეტრზე იდგნენ, მიმართე დახმარებისთვის, მათ აუხსენი, რომ ჩვენ ხელი გვეშლებოდა მუშაობაში და ვთხოვე დახმარება, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელს რეაგირებაც კი არ მოუხდენია ჩემი ამ თხოვნის შემდეგ. ჩვენ ციცინათელას ეზოში, გუშინ ციცინათელაში ჩამოვედით იმ ფაქტის გადასამოწმებლად, რომ ერთ-ერთმა მოქალაქემ მოკლე ტექსტური შეტყობინება გამოგვიგზავნა, რომ გასართობ ცენტრ ატრაქციონების ადმინისტრაციის უფროსის ზვიად გვალია იყო სამსახურიდან გათავისუფლებული და სწორედ მისი გათავისუფლების დეტალების შესახებ ვარკვევდით ინფორმაციას. რა შეეხება დღეს, რა ხდება ციცინათელას ეზოში? ტერიტორიას იცავს დაცვის თანამშრომლები. ისინი არ გვეძლევენ იმის უფლებას, რომ შევიდეთ გასართობ ცენტრ ციცინათელას შიდა პერიმეტრზე, სადაც არის ეს გასართობი ატრაქციონები. როგორც თვითონ დაცვის თანამშრომლები გვიხსნიან, ჯერჯერობით არ არის სამუშაო საათები. არა სამუშაო საათები, არავინ არ იმყოფება. და სამუშაო საათები კეთება კადრების გადახდას. ეს ახალი წესებია. რამდენიმე კადრი რო გადავიღოთ? ასე. ისი ფრანება. აქამდე შეიძლებოდა და ეხა ახალი კანონი ეს ინამისე. იმართე ჩვენს პრესონ საქმეს. მინა თქვენი პრეზიდენტი? სახელი და გვარი შეგიძლიათ მითხრათ? სამსახურიდან გათავისუფლებული ზვიად გვასალია ჩვენთან კომენტარს არ აკეთებს. იგი 7 წლის განმავლობაში მართავდა გასართობ ცენტრ ციცინათელას. ახლა მის ადგილზე გურიის გუბერნატორის მოადგილე ლაშა ვაშაყმაძეა დანიშნული. ლაშა ვაშაყმაძე ამ დროისთვის სამსახურში არ იმყოფება, რაც შეეხება ჩვენს სატელეფონო ზარებს, ის არ პასუხობს. გუშინ საქართველოსა და ეკონომიკის განვითარების სამინისტრომ არასამუშაო საათებში გააკეთა განცხადება და ამ განცხადებაში წერია, რომ შეპესე სერვის მენეჯმენტ ცენტრს ჩამოერთვა ციცინათელას მართვის უფლება, იმიტომ რომ ხელშეკრულებით გათვალისწინებული პირობები ვერ შეასრულეს. აქ მომუშავე რამდენიმე ადამიანის ინფორმაციით, გუშინ აქ იყო ასევე ჩამოსული ოზურგეთის გამგებელი ილია ვაშაყმაძე, ოზურგეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად. გმადლობთ, ეს იყო ნათია როყვა, რომელიც გასართობ ცენტრ ციცინათელასთან საუბრობდა პირდაპირ ეთერში.